ერთმანეთთან ურთიერთ დაკავშირებული ფენებისაგან შემდგარ განსაკუთრებულ ბუნებრივ წარმონაქმს ნიადაგს უწოდებენ. მისი ფენების ჩამოყალიბებაზე დიდ გავლენას ახდენს კლიმატი, ბუნებრივი გარემო, მცენარეული და ცხოველური სამყარო. მასზე ასევე ზემოქმედებას ახდენს ადამიანი. თანამედროვე კლასიფიკაციით არსებობს 100-ზე მეტი ნიადაგის ტიპი, რომლებიც თავის მხრივ იყოფა ქვეტიპებად. სხვადასხვა ნიადაგის ერთ კლასიფიკაციაში გაერთიანების საფუძველს რამდენიმე ფაქტორი განაპირობებს. პირველი, ეკოლოგიური, ანუ ნიადაგის წარმოშობის პირობები. მეორე, ისტორიულ-გენეტიკური. მესამე, პროფილურ-გენეტიკური, ნიადაგის გენეზისი, ანუ მისი პროფილის წარმოქმნის ერთგვაროვნება. ნიადაგში მობინადრე ორგანიზმები ერთმანეთთან აკავშირებენ ორგანულ და არაორგანულ ნივთიერებებს და ქმნიან ერთობლიობას, რომელსაც ნოყიერი ნიადაგი ეწოდება. ნიადაგი ესაა ნაყოფიერი მიწის ზედა ფენა. ნიადაგის ჭრილი სამი მნიშვნელოვანი ფენისგან შედგება. პირველი ფენა – მცენარეული საფარი, ანუ მულჩი. მეორე ფენა – ჰუმუსი. და მესამე ფენა – მინერალური. მცენარისათვის საჭირო საკვები ელემენტების ნორმების განსაზღვრისათვის აუცილებელია ნიადაგში ამ ელემენტების შემცველობის ზუსტი ცოდნა. მინერალური. საჭიროა ლაბორატორიულ პირობებში ჩატარდეს საკვლევი ნიადაგის ანალიზი. ეს საშუალებას იძლევა განისაზღვროს საკვები ელემენტების ზუსტი ნორმა და შედგეს მათი გამოყენების წლიური გეგმა. ნიადაგის ნიმუშის აღება ძალზედ საპასუხისმგებლო საქმეა. ანალიზის შედეგების საფუძველზე წარმოებს საკვები ელემენტების ნორმების გაანგარიშება. ნიმუშის აღებისას დაშვებულმა შეცდომამ შეიძლება მიგვიყვანოს არასწორ გადაწყვეტილებამდე. ერთწლიანი კულტურების ქვეშ ერთი შერეული ნიმუშის აღება წარმოებს ორ სიღრმეზე. პირველი 0-20 სანტიმეტრზე და მეორე 20-40 სანტიმეტრზე. მრავალწლიანი კულტურების ქვეშ ნიმუშს იღებენ სამ სიღრმეზე. პირველი 0-20 სანტიმეტრზე, მეორე 20-40 სანტიმეტრზე და მესამე 40-60 სანტიმეტრზე. ნიმუშის აღებისას გამოიყენება ბარი, ნიჩაბი ან სპეციალური ნიმუშის ასაღები ხელსაწყო. ხელსაწყო დამზადებული უნდა იყოს ჩვეულებრივი ან ქრომირებული რკინისგან. დაუშვებელია სპილენძის, ბრინჯაოს ან გალვანიზირებული რკინის იარაღების გამოყენება. ნიმუშის ასაღებად ასევე გამოიყენება სპეციალური მექანიკური ზონდი, რომელსაც განსაზღვრული ადგილებიდან ვუშვებთ ნიადაგში საჭირო სიღრმეზე და ვიღებთ გრუნტის იმ რაოდენობას, რაც საკმარისია ქიმიური ანალიზის ჩასატარებლად. სათბურის ფართობის მიხედვით ნიადაგის ნიმუშებს იღებენ 5 ან 9 ადგილიდან. ამისათვის საჭიროა ორმოს ამოსაღები ადგილი გავათავისუფლოთ ბალახისაგან და შერჩეულ ადგილას ამოთხაროთ ორმო, რომლის სიგრძე სიგანე 40-40-ზე, სიღრმე კი 60 სანტიმეტრი იქნება. ამოჭრილ ორმოში სახაზავის საშუალებით მოვნიშნავთ 0-20 და 20-40 სანტიმეტრის სიღრმეებს. ნიჩბის ან დანის დახმარებით ნიმუშებს ვიღებთ 0-20 და 20-40 სანტიმეტრის ფენიდან. ორმოს 0-20 სანტიმეტრის ფენიდან ამოღებული ნიადაგი კარგად უნდა აირიოს ერთმანეთში და 350-400 გრამი ნიადაგი თავსდება ერთ პარკში, 20-40 სანტიმეტრის ფენიდან ამოღებული მეორე პარკში. თითოეულ პარკზე კეთდება წარწერა ან შეივსება ეტიკეტი, რომელზეც მითითებული უნდა იყოს ნიმუშის ნომერი, ნიმუშების აღების სიღრმე, ნიმუშის აღების თარიღი, რაიონის, სოფლისა და ნაკვეთის სახელწოდება, დამკვეთის ან ნიმუშის ამღების გვარი. ნიადაგის სინჯი უნდა გასუფთავდეს ფესვებისა და სხვა მცენარეული ნარჩენებისაგან. შემდგომ კი მოხდეს მისი გაშრობა და გაცრა. ნიადაგის აგროქიმიური ანალიზის ძირითადი მაჩვენებლებია მასში ჰუმუსის შემცველობის განსაზღვრა, ასევე ფოსფორის, აზოტის, კალიუმის მოძრავი ფორმების, მიკრო და მაკროელემენტების დადგენა. აგრეთვე მნიშვნელოვანია ნიადაგის არის რეაქციის ცოდნა. ნიადაგის მჟავიანობა, ანუ წყალბადის იონების კონცენტრაცია, განისაზღვრება pH-ის სიდიდით.
მჟავიანობა გავლენას ახდენს არა მხოლოდ მცენარის ფესვებზე, არამედ მცენარის მიერ საკვები ელემენტების შეთვისებაზე. დასავლეთ საქართველოში მჟავე ნიადაგებზე ერთი შერეული ნიადაგის ნიმუშის აღება წარმოებს 2-5 ჰექტარზე. აღმოსავლეთ საქართველოში კარბონატულ ნიადაგზე კი 5-8 ჰექტარზე. მრავალწლოვან კულტურებში ერთნაირი რელიეფისა და თანაბარი ნაყოფიერების მქონე ფართობზე ერთი შერეული ნიმუშის აღება შესაძლებელია 15-20 ჰექტარი ფართობიდანაც. ნიადაგის შერეული ნიმუშის ასაღებად შევდივართ ნაკვეთში. ყოფთ მას დიაგონალებით 4 ნაწილად და დიაგონალებზე ვიწყებთ ნიადაგის ნიმუშების აღებას. ნაკვეთის სიდიდის მიხედვით ნიადაგის ნიმუშები აიღება 5 ან 9 ადგილიდან. ამისათვის საჭიროა 40-60 აღები ადგილი, გავათავისუფლოთ ბალახისაგან, რომლის სიგრძე სიგანე 40-40-ზე და სიღრმე 60 სანტიმეტრი იქნება. ამოჭრილ 40-ში სახაზავის საშუალებით გამოვყოფთ 0-20, 20-40 და 40-60 სანტიმეტრის სიღრმეებს და ვიღებთ ნიმუშებს მონიშნული ფენებიდან. თითოეულ ნიმუშიან პარკზე, ისევე როგორც დახურული გრუნტის პირობებში, ვაკეთებთ წარწერას ან ვათავსებთ ეტიკეტს, რომელზეც მიუთითებთ აუცილებელ ინფორმაციას. ნიადაგის სინჯის ქიმიური ანალიზის ჩატარება შესაძლებელია ფერმერის სპეციალური მინი ლაბორატორიის მეშვეობითაც. იგი ფერმერს ეხმარება ზედმეტი ხარჯისა და დროის დაკარგვის გარეშე მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია ნაკვეთის მდგომარეობის შესახებ. თუმცა ასეთი ანალიზის სიზუსტე შედარებით დაბალია. სასოფლო-სამეურნეო მცენარეთა უმრავლესობა კარგად ხარობს ნიადაგზე, რომლის არის რეაქცია ნეიტრალურია. pH-ში, ანუ მჟავიანობის დონის მაჩვენებელი, განსაზღვრავს მცენარის მიერ ცალკეული საკვები ელემენტების შეთვისების უნარს. მჟავე ნიადაგებში, სადაც pH-ში უტოლდება 4-დან 5-ნახევრამდე ნიშნულს, ალუმინი და მარგანეცი მცენარეს ათვისებადი ფორმით მიეწოდება. თუმცა მათი კონცენტრაცია ტოქსიკურობის და ათვისების საშიშ დონეს უახლოვდება. ამავე დროს მცენარე ვერ იღებს მისთვის საჭირო ფოსფორს, კალიუმს, გოგირდს, კალციუმს, მაგნიუმსა და მოლიბდენს საკმარისი რაოდენობით. ტუტე ნიადაგებში, სადაც pH-ში უტოლდება 7-ნახევრიდან 8-ნახევრამდე ნიშნულს, მცენარე ძნელად ითვისებს რკინას, ფოსფორს, სპილენს, მარგანეცს, ცინკს, ბორს და სხვა მიკროელემენტებს. ოპტიმალურია ნეიტრალური რეაქციის ნიადაგი, ანუ pH-ში 6-ნახევარი ნიშნულით. ამ დროს მცენარე ყველა ძირითად საკვებ ელემენტს ადვილად ითვისებს. Thank you.
you.